სახელმწიფო მოხელეების მიერ პატიმართა უფლებების დარღვა, საპატიმროებში სტანდარტებთან სახიფათოდ შეუსაბამო პირობები, მიტინგის დაშლისას გადაჭარბებული ძალის გამოყენება, ოპოზიციის დაშინება, კერძო საკუთრების ჩამორთმევა, სასამართლოსა და მედიის თავისუფლების პრობლემა. ეს არის ის ძირითადი პუნქტები, რაც საქართველოს შესახებ სახელმწიფო დეპარტამენტის ყოველწლიურ ანგარიშია ასახული. საქართველოში ადამიანის უფლებების კლინტონის უწყებამ 50-ზე მეტი გვერდი დაუთმო. სახელმწიფო მოხელეების მიერ პატიმართა და დროებით დაკავებულთა უფლებების დარღვევა აგრეთვე სტანდარტებთან სახიფათოდ შეუსაბამო პირობების საპატიმროებში. ხარვეზები კანონის უზენაესობის კუთხით. ეს იმ პრობლემების მოკლე ჩამონათვალია, რომელზეც სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშია ყურადღება გამახვილებული. სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშის ყოფილი სახალხო დამცველი ობიექტურს და კრიტიკულს უწოდებს. ხდება პატიმრების ცემა, ხდება პატიმრების წამება, არასათანადო მოპყრობა, არასათანადო მკურნალობა და ასე შემდეგ. ეს არის გამოსაძიება. პარლამენტის თავმჯდომარემ დავით ბახრაძემ სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშის რამდენიმე პუნქტს საკამათო უწოდა. არის ცალკეული საკითხები, რაზეც შეიძლება ქონდეს განსხვავებული შეხედულება და ვიკამათოთ, მაგრამ მთლიანობაში ეს არის დაბალანსებული ანგარიში. თავისუფალი დემოკრატების ლიდერი მნიშვნელოვანს უწოდებს სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში შეიარაღებული ძალების ვეტერან სერგო თეთრაძის საქმის აღნიშვნასაც. ქართული კოალიციის და მაშინ თავისუფალი დემოკრატების მიერ ეს საქმე იყო, რა თქმა უნდა, საზოგადოების წინაშე ძალიან ნათლად და მთელი სიმძაფრით დასმული და დადასტურდა ის, რომ ამ საქმესთან დაკავშირებით საერთაშორისო ინტერესი კიდევ უფრო მაღალია და დღეს ანგარიში აღმოჩნდა. ამერიკის ელჩმა საქართველოში ჯონ ბასმა უკვე შეაფასა ეს ანგარიში და თავისი მოსაზრებებით გამოთქვა შარშან საქართველოში განვითარებული მოვლენების შესახებ. ჩვენ კვლავ გვაღვიძებს, რომ უსაფრთხოების ძალების ინდივიდუალური წევრები, რომლებმაც გადაჭარბებული ძალა გამოიყენეს დემონსტრანტების მიმართ 26 მაის საპროტესტო აქციის შემდეგ, არ იქნენ მიცემული სისხლის სამართლის პასუხისგებაში. სახელმწიფო დეპარტამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის ყოველწლიური ანგარიში აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის პრობლემებსაც ეხება. აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში ძალა შერჩებოდა ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება, თუმცა ძალადობის შემთხვევები ორივე რეგიონში ხდებოდა. რუსი მესაზღვრეები ზღუდავდნენ ადგილობრივი მოსახლეობის გადაადგილებას. დე-ფაქტო მთავრობები განაგრძობდნენ უმთავრესად ეთნიკური ქართველების უფლებების შეზღუდვას. ნათქვამია ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში. ანგარიში საკმაოდ დიდია და ამიტომ თემაზე საუბარს გიორგი ცხვიტავასთან ერთად განვაგრძობთ. გიორგი, მართველმა პარტიამ სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშზე უკვე თქვა, რომ მასში ახალი არაფერია. რა განსხვავებაა წლევანდელსა და გასული წლების ანგარიშებს შორის? პირველში განსხვავება ის არის, რომ საკმაოდ კრიტიკული არის წლევანდელი ანგარიში, ისევე როგორც კრიტიკული იყო გასული წლის ანგარიში, თუმცა აქ არის გამახვილებული უფრო და უფრო სწორედ მწვავე პრობლემებზე, რომელიც საქართველოში არსებობს, არ მხოლოდ პატიმრების, არამედ ადამიანის უფლებების დარღვევის მხრივ. საუბარი არის პოლიტიკურ ოპოზიციაზე, პოლიტიკური ოპოზიციის დაშინებასა და დევნაზე, რომელიც პირდაპირ არის შესული ანგარიში. განსხვავება ის არის, რომ პოზიტივზე ნაკლებად არის ყურადღება გამახვილებული, თუმცა შეერთებული შტატების ელჩმა აღნიშნა, რომ ეს არის განზრა გაკეთებული და შემდეგ გააკეთა თავისი გამოსვლა, სადაც ეს ყველაფერი უკვე თავად ახსნა. მინდა დევნილებზეც ვთქვათ ორიოდე სიტყვა, მათი უფლებების რა დარღვევები შევიდა ანგარიში, იმიტომ რომ სახელმწიფო დეპარტამენტის და ელჩის გამოსვლაშიც ძალიან დიდი ადგილია დათმობილი მათი პრობლემებისთვის. დიახ, პრობლემები საკმაოდ ვრცელია, საუბარი არის კონკრეტულად დევნილთა გადასახლების პროცესზე, როდესაც გამოყენებული იყო რიგ შემთხვევებში ძალა, სწორედ ეს ფაქტები არის შესული სახელმწიფო დეპარტამენტის დასკვნაში. დიდი მადლობა, გიორგი ცხვიტავა საუბრობდა სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ ადამიანის უფლებებზე გამოქვეყნებულ ანგარიშზე.